აქ საკრებულოში რა ყოფილა, იცი, რაღაცა ოდენობის დეპუტატებს ისე გაკუჭებულან მერზე, რომ დაუძრავთ, რომ იმპიჩმენტიო ხო არ მოვაწყოთო. გათავხედელო. ამფერი ჭორიც მომივიდა, ნუ. ამბების მიტანა მოტანას, რომელიც დაღუპავს. ერთიანობას დაღუპავს მუნიციპალიტეტში, მხოლოდ დავანებოთ თავი, სულ ყველას ვთხოვ. ეს მუნიციპალიტეტის საკრებულომ რიგგარეშე სხდომა გამართა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ დაეწყო რეპრესიები ოზურგეთის ჯერ მერიაში ჯერ კიდევ შემორჩენილი განსხვავებული აზრის მქონე ან უპატრონო თანამშრომლების წინააღმდეგ. ხო, რა დონეზე დავედით, რომ როცა იწყებს საუბარს არსებული კანონი, ანუ ეს არის კანონის უხეში დარგვა, ამას მოცლია. ამას დაუბერია, ან მოცლია, რა კანონმდებლობა. ვლადიმერ, რამე ამბავი ხომ არ გაქვს მოსაყოლი, იმიტომ რომ გავედით ფინალისკენ გადაცემისა. რა ვიცი, ერთი ამბავი გამახსენდა, ახლა შავარდნაძის დროია. შავარდნაძის დროია. ესე იგი.